საქართველოს პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა თანამდებობის საბოლოოდ დატოვებამდე 250-მდე პირი შეიწყალა. მათ შორის არიან ბაჩო ახალაიას ყოფილი მოადგილე ნიკოლოზ ძიმცეიშვილი, ზურაბ ადეიშვილის ძმა, კახეთის გუბერნატორის ყოფილი მოადგილე დავით ადეიშვილი და ბუტა რობაქიძის საქმეზე ბრალდებული ყოფილი პოლიციელი მაიზერ ლიპარტელიანი. პრეზიდენტის ადმინისტრაციის უფროსის განცხადებით, პრეზიდენტმა მხოლოდ ის პირები შეიწყალა, რომლებიც პოლიტიკური ნიშნით იდევნებოდნენ. Შეიწყალა ის პირები, რომლებიც იყო დარწმუნებული, რომ ისინი გახდნენ პოლიტიკური დევნის მსხვერპლნი. თევდორაძის სიიდან ჩვენ უარი უთხარით კვლელების შეწყალებაზე. Მე ვნახე დღეს ქალბატონ ელენეს განცხადება და ძალიან გაოცებული დავხში მისი პათოსით, იმიტომ რომ მან, რომელიც ამდენი წელია უკვე ამ კომისიაში მუშაობს, უნდა იცოდეს, რომ ის ცხრილებს აქვს სარეკომენდაციო ხასიათი მხოლოდ და გადაწყვეტილებას იღებს პრეზიდენტი. ამიტომ ისი ჩივილი იმის შესახებ, რომ რაღაც აღარ შეუძლია და ყელ შემოუვიდა, როგორც მინიმუმ არის უკულტურობა. Сажжел ахсрулебис министрис განცხადებით პრეზიდენტმა პოლიტიკური გადაწყვეტილება მიიღო და ეს სასამართლოს საქმიანობაში ჩარევა. Ერთ-ერთი შეწყალებული არის ადამიანი, რომელმაც არასწორი ჩვენება მისცა რობაქიძის კვლელობის საქმეზე, არიან ყაჩაღობაში ბრალდებული პირებიც. Როდესაც ადამიანი, რომელსაც ერთი დღე არ გაუტარებია საპრობილეში, არის ძებნილი, მისი შეწყალება ხდება, ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილება და ეს არის უნდობლობა იმ სასამართლო ხელისუფლების მიმართ, რომელთაც წლების განმავლობაში ვითომ ამაყობდა. Ეს არის პირდაპირ ჩარევა სასამართლო ხელისუფლებაში. Მართალია, პრეზიდენტს აქვს ამის უფლება კანონით, მაგრამ მორალურად ეს არის სრულიად გაუმართლებელი. ბუტა რობაქიძის მკვლელობაზე გასამართლებელი პირის შეწყალება არის დადასტურება იმისი, რომ ის ხუთწუთიანი ბოდიში ყველას ალბათ რაღაც შემეშალა, რომელიც ჩვენ ორი დღის წინ მოვისმინეთ მიხეილ სააკაშვილისგან, ისეთივე ცინიზმი და ბლეფი იყო, როგორც მთელი ის ათწლიანი მართლობა, რომელიც ამ ჩემმა ქვეყანამ ამ ადამიანის ხელში გაატარა. ეს არის სამარცხვინო ადამიანი და სამარცხვინოა, ეს დღეს კიდევ ერთხელ დაამტკიცა. მას არ შეუძლია აღიაროს არაფერი, არცერთ ის ბოროტება, რომელიც მისი მართველობის დროს ამ ქვეყანაში მოხდა. ზედმეტად მიმაჩნია, კომენტარი გავაკეთე იმ განცხადებაზე, იმ ადამიანების განცხადებაზე, უმრავლესობის განცხადებაზე, ვინც გამოუშვა რუსი ჯაშუშები, შკრინიკოვები და ასე შემდეგ. ის ადამიანები გამოუშვეს, ვინც მთავარი მიზანი იყო სახელმწიფოს ჩამოსვლა, სახელმწიფოს განადგურება. ის ადამიანები, ვინც გამოუშვეს ჩახალიანი, რომლის მთავარი მიზანი არის საქართველოს სუვერენიტეტის მოხდა, დეზინტეგრაცია, უგუნებრივია მათი დამოკიდებულება არ არის გულწრფელი. ჩვენ ვხედავთ ბოლო წლების განმავლობაში არჩევნების შემდეგ როგორ ხდება პოლიტიკური ნიშნით ადამიანების წინააღმდეგ საქმეების წარმოება და ამაზე ძალიან ბევრი დადასტურებული ფაქტი არსებობს, მათ შორის ის კომიკური ჩვენებები, კომიკური მტკიცებულებები ბჭყალებში, რომელიც აქ პროკურატურაში. პრეზიდენტის შეწყალების აქტი არასამთავრობო ორგანიზაციებმა შეაფასეს. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის განცხადებით, მიხეილ სააკაშვილს ამის უფლება კონსტიტუციით ჰქონდა. ზანებულებაში ჩამონათვალია, ამ შემთხვევაში შეიძლება რომ დავშოთ სასჯელის მესამედი მაინც უნდა კონდეს მოხდილი, უნდა აღიარებდეს და ნაშაულდეს დანიემის რაღაც მსგავსი შემთხვევებია ჩამოთვლილი, თუმცა იმავე ზანებულებაში არის ერთი პრობლემური ნორმა, რომელიც ამბობს, რომ მიუხედავად ამ კონკრეტული შეზღუდვებისა, ფაქტიურად პრეზიდენტს ანიჭებს განუსაზღვრელ უფლებამოსილებას, რომ ნებისმიერი პირი უადო ჯარდებული თუნდაც შეიწყალოს რაღაც ყოველგვარი არგუმენტის გარეშე, რაც მე ვფიქრობ უკვე დადასტურებულად გამომდინარე უკვე ბოლო პერიოდის განსაკუთრებით პრაქტიკიდან, რომ რისკის და საფრთხის შემცველია და ზიანის მიმყენებელია მართსაჯულების ინტერესებისთვის. არცეთი კანონი არ რეგულირებს პრეზიდენტმა რა შემთხვევაში უნდა გამოიყენოს ეს უფლება. მთავარია პირი, რომელსაც იწყალებს პრეზიდენტი იყოს ჯარდებული კონკრეტულ დანაშაულში, ანუ მისმა თავსეობის გამოტანილი სასამართლოს გამამთხვნებელი განაჩენი და ეს აბსოლუტურად საკმარისი საფუძველია იმისთვის, რომ პრეზიდენტმა ნებისმიერი პირი შეიწყალოს. თუ კი პრეზიდენტის მიერ გახორციელების შეწყალება ატარებს არაპოპულარულ ხასიათს, ეს არის წმინდა პოლიტიკური ტვირთი, რომელიც უნდა ატაროს პრეზიდენტმა. Сажжел ахсрулебис სამინისტროს ცნობით, პრეზიდენტის მიერ შეწყალებული 248 პირიდან 150 გათავისუფლდა სასჯელისგან, 56-ს გაუნახევრდა, 5-ს კი სასჯელი შეუმსუბუქდა.